როგორი შთავაზობა მოახდინა ჩვენმა ქვეყანამ თქვენზე იყო ეს ზუსტად იმედების გამართლება როგორი წარმოდგენაც ჰქონდათ? Non, le pays a beaucoup répondu à mes attentes, surtout sur le plan humain. როგორ ვთქვათ, სტანდარტ უსილამაზეს არ ეძებს, ეძებს უფრო ხასიათს და სულს ადამიანის ვიზუალში და ესეთი ფოტოები გაქვთ. Თვითონ როგორ მოხვედით ფოტოგრაფიაში? იყო ეს რაღაცა გადაწყვეტილება მიღებული თავიდანვე თუ დაიწყეთ სურათების გადაღება და მერე მიხვდით რომ ეს იყო უკვე თქვენი სამყარო, იმიტომ რომ ძალიან ცნობილი, ერთ-ერთი ცნობილი ფრანგი ფოტოგრაფი ხართ. La photographie m'a toujours accompagné. J'ai eu mon premier appareil à 16-17 ans et un appareil d'occasion qui s'appelait Kiev.